იგის მსოფლიო პირველობაზე საქართველოს ახალგაზრდა და ჭაბუკთა ნაკრების წევრებმა საერთო ჯამში სულ 12 მედალი მოიპოვეს და გუნდურ ჩათვლაში მეორე ადგილი დაიკავეს ახალგაზრდა ნაკრებში. ოქროს მედლის მფლობელები 90 და 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში გიორგი ნოზაძე და სლავა რეზესიძე გახდნენ. ჭაბუკებს შორის 70, 75 და 87 კილოგრამ წონით კატეგორიაში მიხეილ მეზრუნიშვილმა, გიორგი ბიწაძემ და ალექსანდრე მილდიანმა საუკეთესო ტიტულები მოიპოვეს ქართველი სამბისტები თბილისში დღეს დამთავრებით. ბიჭებმა მაქსიმალური გააკეთეს და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ამდენი ხარჯის, მაღალი ხარჯის მედლები მოგვიპოვა და ბრძოლა კიდე ყველაზე დასანანი ის იყო, რომ ჭაბუკებს შორის გუნდურ ჩათვლაში ერთი ქულა დაგვაგდა რუსებთან შერკინებაში და აი ერთმა ქულამ გადაწყვიტა, რომ მეორე ადგილი ავიღეთ. მე მინდა მიულოცო ფედერაციის ახალ ხელმძღვანელობას, საკმაოდ დიდი წარმატება და ეს საკმაოდ კარგი სტარტი არის მსოფლიო ჩემპიონატისთვის, რომელიც უკვე ჩვენ დიდებში გველის, მათი შეკრება და მზადება უკვე დაწყებული არის და იმედი მაქვს, რომ როგორც ჩვენმა ჭაბუკებმა და ახალგაზრდებმა საკმაოდ გაგვახარეს და ძალიან დიდი შედეგი მოგვიტანეს ჩვენი პირველი ეროვნული ნაკრებიც. ჩემპიონების ტიტულებით დაბრუნდებიან. შეჯიბრი საკმაოდ ძლიერი იყო და ყველაფერი გავაკეთეთ ბიჭებმა, რომ საქართველოსის მოგვიტანა კარგი შედეგი და ყველაფერი კარგად ამთავრდა, რომელიც წყალობის.